Rustavis Akrebulos inițiativit compania Rustavis Khalis zarmadgenlebtan dges samushao shekhvedra gaimarta Rustavis meris moadgilem Nodar Sheroziem da Sakrebulos zarmba Rustavis Khalis generaluri direktoris moadgilestan ertat khalakshi tsqalmomaragebis kutkhit arsebuli problemuri sakitkhebis shesakhebi imsheles compania Rustavis Khalis zarmadgenlebis tkmit kselebze sareabilitatsio samushaobi mimdinareobs da arsebuli problemebi uakhloes momovolshi aghmoiphreba mosakhleoba ki sasmoqvals sheuperkheblat miigebs mkhareba ertoblivi tanamshromlobis gegmebze da samualot gansakh Celebeli proiecte bise să xebeți sau brez. Matit cum îți calci schimbătorul, ba compania asta nici idrota nu mășrom obsrătat. Clis mit ode băstan. Dacă aș fi reușit probleme bii, minimum am dai costa guaneli. Rost autralma, mîm dinarit clis summit vis, șesule buli sambușoare bis programat armoat gina, da mîm dinarit sambușoare bit. Magopili vor, ce cu drag pot zali în magopieri, ca să den im oval tu și stilul sim probleme și care vă srat calac sa tu heps. Zali în beuri samușe obi chatarda, da mim din areops, am etabzet. Sarmut genli, o is probleme, birat calac este tu lung și metra clebat arsevops. Mina Galmartorom, Sdoma Daitskop, activat Madlie Rebis, Ganshadebit, Romelic, activat ჩვენ უთხარით რუსთავის წარმომადგენლებს იმ გაწეული მუშაობისთვის, რასაც ისინი ეწევიან. Გავიარეთ ის პრობლემები, რომელიც დღეს ქალაქშია. Გავიარეთ ისიც, რაც გაკეთდა და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ბევრია გაკეთებული, მაგრამ ეს არ გვაძლევს იმის საშუალო უფლებას, რომ ჩვენ გავჩერდეთ, მოვადუნოთ ყურადღება, გარკვეული შეთანხმებებს მივაღწიეთ. Da, mă vibrează un pro, calacși, upro da upro, gaum geovestivat, salvo maragheba. Dresul Sakrebulos, Hdomet, Darbeși, Biuros, Rigit, Octame, Octres, Hdomet, Chatarda, Sakrebulos, Eurumet, Ris, Estrigit, Gatuali, Sinebul, Octet, Octmet, Sakit, Suharez, Kenji, da, da, sunt Kicablat, Sakrebulos, Hdomet, Zagaitanes, Socialur, Pinasur, da, Konibriu, Sakit, Hdomet, deputate, Biuko, Hvalindel, Hdomet, Zemșelebe. Sakit Hebișe, Heboda, Ara Comerțiului, Uridiului, Iris, Aip, Ebis, și da muhlobriv țulile beps, i-o agretve Kalak Rustavshi, misamartebisa da numerații minici ebis șesaheb, da agretve Kalak Rustavis municipalitetis, merisa da Sakrebulos aparatis, saștato nusheis țulile bis șesaheb. Rustavis Sakrebulos darbeși dges erdroulad randomime komisiis sxdoma gaimarta titolul sxdomaze dges esrigit gatvalisnebul sakitkhebze imjeles temis detalebi Tamar Loladzis siuzhetshi. Mokalakita medikamentebit dakhmarebis programidan tanxis gamoqopa arasami tsarmeo iuridiuli pirebis programebshi tsulebebi da asave tsulebebi biudzhetshi es im sakitkhta arasruli chamunatvalia romelzets dges Sakrebulos safinanso sabiudzheto komisiis tsevrebma imsjeles sxdomaze dges esrigit sul 18 sakitkhi iqo gatanili romlebits deputatebma shemdgomi ganxilistvis daamtkitses. Mogherserim rot gamovida premieris gangavguleba biudzhets debisis aghmoqvatsan dakavshirebit sa likvidatsio სამუშაოების განხორციელების შესახებ და მერიამ და საკრებულოს ლიკვიდაციის სამუშაოების განხორციელება დაახლოებით 478000-ით შემცირდა რაღაც ნაწილი ერთად მივლინებები წარმომადგენლები ხარჯები ეს ცვლილებები აისახა აიპიშ და ცვლილებები წარმოგვიდგინეს აიპის სამსახურებმა. Administrațiul საცხოვრებში მდებარე ქუჩების მოედნების სახელდებისა და ნუმერაციაზე მომუშავე დროებით მასამუშაო ჯგუფმა კი დღის წესრიგით გათვალისწინებულ ხუთ საკითხზე იმსჯელა, მათ შორის იყო ახალი ქუჩისთვის სახელის მინიჭება. Სხდომის ერთ-ერთი საკითხი იყო სანაპიროს ქუჩას და ალუბლების ქუჩას შორის მდებარე ქუჩისთვის სახელის მინიჭება, რომელსაც მიენიჭა სანაპიროს ჩეხის სახელწოდება, თანდართული ნუმერაციის მიხედვით საკითხი განვიხილეთ. Გადაწყდა დადებითად, რომ ამ ქუჩას სანაპიროს ქუჩის ჩეხი მიენიჭა. Მეორე საკითხი იყო, რომ გაგრძელდა კლდიაშვილის ქუჩის კენტი ნომრები. Dges Sakrebulos darbeši kidev erti komisiis xdoma chatarda. Samandato saprocedura sakitkhta da etikis komisiis tsevrobma dges tsesrigit gatvalisnebul khut sakitkhs uqares kenchi.
Sacel Asrulebis Sasalo Centrul și Suicidis Prevenții Temeze Eurosavčos Cascaduri Treningi Chatarda Programis Parglebši. Sacel Asrulebis Date Sebulebis Scola Echimie Ectani Psihologi Psihiatri Socialuri Mușakida Regimis Tanem Šomlebi Gadam Zadebian Rogut Sacel Asrulebis Sa Ministru Starumat Gelemba Garmertes Date Sebulebis Suicidis Prevenții Suis Potențiuri Riskebis Trouli Gamovle Nedzalian Mișnolovania Treningis Programa Cartolma Da Uțholme Experte Mașei Mușaves Romelic Europis Kavširisa Da Europis Savčos Ertoblivi Programis Sahalzode ადამიანის უფლებები ციხეებსა და დახურული ტიპის სხვა დაწესებულებებში ხელშეწყობით ხორციელდება. Treningul aiului sistemis scuola taram shomeli, romesa chekheba agza mushaobs vadimrebtan, rogorc sametsino personali, ara aseve ara sametsino personali, da mtavari mizani treningis aris is rom sistemashi ar mohdes suicidis faktebi. 2015 წლის განმავლობაში სრულად უნდა მოვიცვათ პენიტენციური სისტემა, ანუ ყველა დაწესებულებაში იქნება ჯგუფი, რომელიც სუიციდის პრევენციას განახორციელებს. Ძალიან მნიშვნელოვანია სამედიცინო დეპარტამენტის და საჯარო სასწავლებლის დეპარტამენტის ერთობლივი მუშაობა. Ai un program ისპარგლებში. Rustavis istoriul muzeumului caligrafiului neamușaurebis gamupena moițco gamupenaze rustaveli caligrafebis asamde neamușauri iqo zarmodgenili. Ghonisdebas kvemo kartilis gubernatori Paeta Khizanashvili piradat estreboda. Detalebi nahet Nino Beritsi siužetshi. Rustaveli caligrafebi am sahelzodebis gamupenas rustavis istoriul muzeumma umaspinzla. Gamupenaze misul damtualierebis chveni khalakis 25-ma caligrafma asamde namushevari tsarodginam. Rogorc ghonisdebis masmintslebma aghnishnes sakartveloshi arsebuli caligrafiis sami skolidan ert-erti qvelaze tsarmatebuli da aktiuri soret rustavshia. Aghsanishnavia isit rom khelnatserta eronuli tsentris mier chatarebul qovelzlur konkursze saprizo adgilebs qoveltvis rustavelebi ikaveben. Da, interesează caligrafie, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რამდენადაც ამით ხდება აღორძინება უძველესი ლიტერატურული მიმდინარეობის, რომელიც გამოიხატებოდა არაჩვეულებრივი წიგნების შექმნაში, სახარებაში, ბიბლიაში და სხვა ტიპის ხელნაწერებში. Რუსთავი არის ქართლის, ქვემო ქართლის ერთ-ერთი ძირძველი ქალაქი და ჩვენს ეს ისტორიული მეხსიერებაა, რომელიც ამ ბავშვების გენეტიკაში იდო, თორე რამდენიმე წლის წინ არც ერთი მასწავლებელი არ იყო კალიგრაფიის, როდესაც ჩვენ პირველად მოგვევლინა ქალაქ რუსთავიდან არაჩვეულებრივი კალიგრაფები. Rustaveli caligrafebis namushevrebs dges kvemo kartlis gubernatori Paeta Khizanashvili piradat gaetsno. Rogorc mkharis pirvelma pirma aghnishna ghonisdeba mnishvnelovania, radgan gamophena kartuli aramaterialuri kulturuli memkvidreobis zegris popularizatsias etseba. Zalyan kargi namushevrebi vnakhe bavshvebis, matshoris damtsqebebis da zalyan mikharia rom dges bevri adamiania romelits aris tavis samshobloze usazghrot sheqvarebuli. Cartul enaze usazgrut sheqvarebuli da ber saketebs imistvis rom am computerebis kveqanash am computerebis dros imushaos sakutar tavze da gaagzelos is traditsia romelis genetikurat ese ai kavkasielebs da gansakutrebit chveni mkhris tsaromadgenlebs akhasiatebt damtvalierebes gamopenis datvaliereba da shepaseba ramdenime tkhis ganmavlobashi sheezleba. Rostavis Gigalord Kipanzi Sahalobis Teatrshi Kartul Ukrainuli Konkurs Festivali gaimerta. Festivalis Parglebshi Kartvelma da Ukrainelma Akhalgazdebma sakutari shemokmedeba damstre sazogadoebas arudgines. Ghonisdzebis bolos konkursis monatsileebs sachukrebi gadaetsat. Festivali ukve meore tselia Rostavis Akhalgazdobis Tsentris organizebit khortsieldeba. Festivals kvemo kartlis gubernatori Paeta Khizanashvili estreboda. Zalyan saintereso ghonisdzeba, saertot titkmis dghi ar gadis rom თეატრში არის ყოს ღონისძება, მუზეუმში არის ყოს ღონისძება. Რაღაცა ვფიქრობ, რომ გამოცოცხლდა ქვემო ქართლის კულტურული ცხოვრება და ამას რუსთავი ყოველთვის ტონს აძლევს. ნიჭიერთა კალეიდოსკოპი არის საერთაშორისო ფესტივალი, საქართველოში უკვე მეორე წელია რაც იმართება. ჩვენთან სტუმრად არიან წელს უკრაინელები, უკრაინული ჯგუფები, სხვადასხვა ასაკობრივი. კონკურსის სახე აქვს დღევანდელ ღონისძიებას, ეჯიბრებიან ქართველ გამომსვლელებს და მონაწილეებს. რა თქმა უნდა, რუსთავის ახალგაზრდობის ცენტრი გადასცემს საჩუქრებს. Proiect სამართლებრივი სახელმწიფოს ფარგლებში სკოლის თვითმმართველობების წარმომადგენლებთან შეხვედრები გრძელდება. Მერიის განათლების განყოფილების ხელმძღვანელი 15 საჯარო სკოლის მოსწავლეებს შეხვდა. სასოპირველმა მოსწავლეებთან კონსტიტუციურ სამართალზე ისაუბრა. შეხვედრას მერის წარმომადგენელი ჟიული შარტავას მუნიციპალიტეტიდან დიმიტრი წიქარიშვილის ესწრებოდა. ხვდებით 15 სკოლის თვითმმართველობას. Ძირითადად ვისაუბრებთ კონსტიტუციურ სამართალზე და ასევე შევეხებით კანონს, ორგანულ კანონს განათლების შესახებ. Ძალიან ინფორმირებულები
Martuk am sacmit, trevandeli și hotărât, da, țărenga cu hartebaru și am dăcit ce-a dat, este am sepa. Odstahuti martie, sacartolul smart, medii de belie, eclesii, autokepalii, sahadgenis, dream, trebuie să dacă au și rebit. Rustavi sa bibliotecă, gartiene, bis organiza bida inițiativ, lecție, seminarii, chatarda. Sacartolul eclesii, damuk, ide blobis, sahadgenis, trebuie să dacă au și rebuli lecția, meutre sa geros colis, religii, istorii, sada, culturist, pedagog, matina, tim, modebazem, chatara. Honizie, bași amaves colis, imos, auleb, matmires, monetile, barom, lebat, șarșen, sapatriarcos, mirga, matmada, bul concurs, sahad, odebit, chumst, aulut, biblias, sapatio, meure, adgilis, plobele, bigahne. Când ați scris acolo că stau în biblioteca, m-am gândit ce va fi monatele, va fi rostme o trăscolis. Most aule, ma, ert clasi, am tlinat armut genili metre de clasi, radgane clam clasi, arienis paușe, biromle, ma, sacatul sa patriarcu, atare se set republicul concurs, ce am salut biblias. Da, e concurs imat șarșan moi, ghes. Cum cartelul este telecompania, ați de pe vacanție, s-a reclamat să am să hoși mușa obisnu surul tatuist, dar că telefonis numerze, odsta hutior, mutsta odhi, nuli, nuli, an muctere telecompanii, Facebook, is oficial urgurță. Campionii tau istu palci da obași, tragicul a dat upul i-a miren mai surati sa halubis turniri, spirueli adgili sunt plobeli, odhumza hut kilo categoria și rusaveli tau istu palistilit, muci da obavitali, lobjanice gahta turni, storieta serti, orieta sorida, orieta sanțrep și da obavitali, muci da obșorist, pilisma umas pinzla da mași monuți ili obamteli, sa cartul smaștavit. Mokmedi gundebi same sormutsma sportsmenma miigo, როგორც პირველი ადგილის მფლობელმა აღნიშნა გამარჯვება არგაშირებია. Მიიღო მონაწილეობა საქართველოს ყველა გუნდმა აბსოლუტურად, მათ შორის რუსთავის გუნდმაც და ძალიან სასიხარულო რომ რუსთაველმა მოჭიდავე მერვე სკოლის მოსწავლემ ვიტალი ლობჟანიძე 85 კილოგრამ წონით კატეგორიაში დაიკავა პირველი ადგილი და ამასთან კიდევ Specialuri prize, amidan mai surati specialuri prize ai go. Argam ce robi, ai scamat juba, reuria sa miharum sa catorul campioni var, ai turniri o, arga chat arda turniri da, ai si degeti, ai si deg gaubit. Și ne gândesc că metasa ministru, Sarumat Gelemba, Eurocavșiri Sadahmu, sau let partnerobis, Eurocavșiri Sarumat Geleptanirtat, Eurocavșiri Smirda, Pina Sebuli, Proiectis Parglepsi, Gamartu, Conferenția și Mires Munat Ileba, Harebma, Proiectis Parglepsi, Mircovli, Shedege, Bigani, Hilesta, Shemdgom și Tarem Shomlobis, Peroibzei, Saubres, Conferenția și Sakartolos, Ungretis, Ruminetis, Polonetis, Slovaketis, Latuis, Ahmu, sau let partnerobis, Kvernebis, Sadam, Migrații, Politicis, Garmitarebis, Sartășorisu, Centris, Magalidonis, Sarumat Gelemba, Mires Munat Ileba. Am proiectis შედეგი გახლავთ ის, რომ ჩვენი დანაყოფების და სამსახურების მუშაობა დღეის მდგომარეობით არის იდენტური ანალოგიური სამსახურების მუშაობისა ევროკავშირის ქვეყნებში. Ამის გარდა პროექტის ფარგლებში ხელი მოეწერა რამოდენიმე ხელშეკრულებას, რომელთა მუშაობაც გაგრძელდება პროექტის დასრულების შემდეგაც. Și negă საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის ნარკოტიკების უკანონო ბრუნვის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი სამართველოს თანამშრომლებმა ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით მოქალაქე დააკავეს. Გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულმა უკანონო შეიძინა და შეინახა 31 ფირფიტა, ეგრეთ წოდებული ბიო, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით ახალ ფსიქოაქტიური ნივთიერება ფენეთილამინის ქიმიურ ნაერთა კლას შეიცავს. ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. Tbilisi დაუკავეთ ერთი პირი, რომელიც უკანონოდ შეიძინა და შეინახა 31 ფირფიტა ეგრეთ წოდებული ბიო, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით ახალ ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს მიეკუთვნება. Compania German Wings თვითმფრინავის კატასტროფის ადგილას ერთ-ერთი შავი ყუთის აღმოჩენის შესახებ ინფორმაციას ადასტურებს საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრი ბერნარ კაზნევი. კაზნევის თქმით, ჩამწერი ყუთი ნაწილობრივ დაზიანებულია, თუმცა კატასტროფის მიზეზების შესახებ ინფორმაციის მოპოვების მიზნით ყუთის გამოყენება შესაძლებელია. საფრანგეთის ალპებში, სადაც თვითმფრინავი ჩამოვარდა, სამძებრო სამუშაოები გუშინ ღამით შეჩერდა და დღეს განახლდა. სამძებრო სამუშაოებს ისიც ართულებს, რომ თვითმფრინავი ხევში რთულად მისადგომ ადგილას ჩამოვარდა. წინასწარი ვერსიით ბორძე მყოფი 150 ადამიანი დაიღუპა. Istoriul Limola Parake Bebi Kuba și Evrocav și Risu Mahle Sitarum Madgeneli Sagareu Sakmeta da usaft hobis politici sakit hepsi, kwehnis de da kalak și ceavida, șehodre bigai marta raula axtrox tanat, șehodre sunt haveri tema, Brusel s-a dat oficial urhavane și orisul tierto bebis normalize baiho. Evrocav și Risu Arum Madgelobis Kmit, Lisbolom de Kuba stan Molo Parake Bebis Roundi dam tordeba, scausi tipis șehodre bolot lebis gam Moloba și Havane și Ashemtkara.
Americii შეერთებული შტატები ავღანეთიდან საკუთარი სამხედროების გაყვანის პროცესანელებს. Თეთრი სახლის ცნობით 2015 წლის განმავლობაში ვაშინგტონი ავღანეთში 10,000-მდე სამხედროს დატოვებს, მაშინ როდესაც მათი დიდი ნაწილის გაყვანა წლის ბოლომდე იგეგმებოდა. Გეგმების შეცვლის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების და ავღანეთის პრეზიდენტებმა ვაშინგტონში გუშინ ერთობლივ პრესკონფერენციაზე განაცხადეს. Სამხედროების დიდი კონტინგენტის ავღანეთში დატოვების შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება ახლო აღმოსავლეთის რეგიონში ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს გაძლიერება უკავშირდება. Neapolis ერთ-ერთი პიცერიის მფლობელი პაპ ფრანცისკეს ქუჩაში დახვდა და მას პიცა მიართვა. Პაპი ფაქტს ღიმილით შეხვდა. პაპ ფრანცისკემ ერთ-ერთი გამოსვლისას განაცხადა, რომ მას შემდეგ, რაც კათოლიკურ ეკლესიას ჩაუდგა სათავეში, პიცის დასაგემოვნებლად დრო არჩება. Ქვემოქართლის ტელეკომპანია აცხადებს ვაკანსიას სარეკლამო სამსახურში მუშაობის მსურველთათვის. Დარეკე ტელეფონის ნომერზე 25-48-00 ან მოგწერე ტელეკომპანიის Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე. Ახლა კი ტრადიციულად გავეცნოთ ხვალინდელი ამინდის პროგნოზს. Ძალკა დღისით +5, ღამით -1 გრადუსია. Მოსალოდნელი თეთრი წყარო დღისით 6, ღამით +2 გრადუსი სითბო. Რაც შეეხება დმანისს, დღისით +3, ღამით ასევე -3 გრადუსი სითბო. ბოლნისი დღისით 9 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა, ღამით +2. მარნეული დღისით 11, ღამით +5 გრადუსი. Რაც შეეხება თბილისს, დღისით 12 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა, ღამით 3. გარდაბანი დღისით 12, ღამით +4 გრადუსი სითბო. რუსთავი დღისით 12, ღამით +5 გრადუსი. Ასეთი იყო ქრონიკა ცხრის ნახევარზე. Მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.